მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება. ლენორმანის ორაკული ასეთ თემაზე. Რასაც ელოდებით უახლოესი დღეებიდან. ნახოთ აბა. Რასაც ელოდებით. Როგორ ხედავს? აი ამ მოლოდინს, ამ თქვენს მოლოდინის რეჟიმს, თქვენ სურვილს, რომ უახლოესი დღეები იქნება ისეთი, როგორიც თქვენ გსურთ. ნახოთ აბა, როგორი იქნება უახლოესი დღეები თქვენთან მიმართებაში. Რას აპირებთ? როგორ რა მოლოდინი გაქვთ უახლოესი დღეებიდან? Ნახოთ და რამდენად მნიშვნელოვანია, აი ეს უახლოესი დღეები თქვენთვის, რამდენად მნიშვნელოვანია ეს უახლოესი დღეები თქვენთვის? Მოდით შევეკითხოთ. Შეიძლება დავიხმარო ოჟოძე ტაროც. Მოდით ნახოთ აბა, თქვენი სიტუაცია, თქვენი მდგომარეობა, აი ეხლა. Თქვენი ფიქრები, თქვენი მოლოდინი, რას ფიქრობთ, რას გეგმავთ, ნახოთ აბა. თქვენს თვალწინ ავჩეხე. დასტა და ნახოთ აბა. Შევხედოთ, როგორ ხედავთ თქვენ პირველ რიგში, როგორ ხედავთ თქვენ. Აქ არის სამი არგანი. ჩანს პიროვნება, ეს ხართ თქვენ. Მე არ ვაკონკრეტებ ახლა, ვინ იქნებით თქვენ, მამაკაცი თუ ქალბატონი, ორივეზე ვსაუბრობ. Აქ ჩანხართ თქვენ, რომელიც ფიქრობს, რომ აი ამ თქვენსა და თქვენს ჩანაფიქრს შორის არის რაღაცა ბარიერი, ინფორმაციული ბარიერი. ნახეთ, რაღაცა გაჟორებთ თქვენ. Ეს არის ღრუბლები, საერთოდ ტაროში არის ინფორმაცია, ახალი ამბავი. აი ეს ინფორმაცია, თუ ეს რაღაცა კომუნიკაცია, საუბარი იქნება თუ რაც იქნება, რასაც თქვენ გეგმავთ, ძალიან მშვიდობიანად ჩაივლის. მოდით ნახოთ, აბა კიდევ შევეკითხოთ. აი ეს სიტუაცია, რასაც თქვენ ელოდებით უახლოესი დღეებისაგან, დაკავშირებულია რაღაცა საკითხთან. ეს უნდა იყოს კომუნიკაცია, რაც არის დაკავშირებული აი ინფორმაციასთან, ლაპარაკთან, მეტყველებასთან, ინფორმაციის გაცვლა გამოცვლასთან. სიტუაცია არის ასეთი, ამოვიდა ექვსიანის არგანი, კვერთხების მეფე, და აი როგორც მოღრუბლული ცა, ხო? აი წარმოიდგინეთ, მოღრუბლულია ცა, ხო? Და ღრუბელი ხომ გადაიყრება ერთხელაც არა, ხო? დაუბერავს ქარი და გაასუფთავებს ცას. აი ესეთი სიტუაცია აქაც. ღრუბელი დაუბერავს და გადაყრის აი ამ ღრუბლებს. ღრუბელი კი არა, ქარი დაუბერავს და გადაყრის ამ ღრუბლებს. მოიწმინდება, ანუ გაიწმინდება ეს სივრცე, ეს სიტუაცია დამშვიდდება, დაწყნარდება. აი ეს ბარიერი, რაც თქვენ გამძიმებთ, რაც თქვენ გაფიქრებთ, აი ეს ყველაფერი გაიფანტება, დამშვიდდება, დაწყნარდება, დაიწმინდება. ნახოთ აბა, შევეკითხოთ კონკრეტულად აი ამ არგანზე. აი ბატონო, ნახეთ, აი ხლა დავდი არგანი. კარტი დავდი აი ამაზე, ამ ფიქრებზე, ამ კომუნიკაციაზე. ამოვიდა საქორწილო ბეჭედი. აი, აბატონ, ვერავინ ვერ იტყვის, რომ მე ეს ხელოვნურად ამოვიღე, იმიტომ რომ არ ჩემიხედია დასტისთვის. ავჩეხე და ამოვიღე. საქორწილო ბეჭედი ამოვიდა, ეს არის ტუზის კვერთხი. ასე რომ, აქედან გამომდინარე თქვენი ფიქრები, თქვენი ნერვიულობა არის სულ ტყუილად. Ნუ ნერვიულობთ. გარდა ამისა კიდევ, ამის გვერდით მოყვება, ნახეთ რა, ათიანის მონეტები, თანაც დახურული წიგნი, რომელიც ინფორმაცია, რომელიც ჯერ თქვენთვის არ არის ცნობილი. კარგი ამბავი. რომელიც მოდის თქვენკენ. და მესამე არგანი, ეს არის შვიდიანის მონეტები.
ადამიანები საუბრობენ თქვენზე. Ვიღაც ადამიანები საუბრობენ თქვენზე. Უფრო მოიაზრება როგორც ჭორიკანა ხალხი. Აი რაღაც ესეთ. Ai ak shuaze, shua arkanze, ma interesebs erti. Ai es atianis monetebi, es una ganvavrtso. Va vnakhot. Es una ganvavrtso es informatsia vnakhot. Atianis monetebi. Tken imedi gakht rom qvelaperi kargat ikneba, ki batono da asedats unda iqos. Șvidianis monetebi, șvidianis monetebi, picri, picri și am uhedit, picri, oțneba, nu ragați aieseti, e sucă zale în gargie, radkma undar, cmena, imedi, e saris, schorebis, gagzelebis survili, sicoscris gagzelebis survili, interesi, schorebis interesi. Abam nahotești ai am șurian halxe, ra informație ax oracos, ra unda tam halx. Șuriani halxe. Shurian khalqze amovida aiseti gamaptkhilebeli argani rom ragatsa modis ai am adamianebisgan tkvenken ragats tsena sheileba iqos sibraze sheileba iqos zalen iseti ch'oriknoba ch'orebis gavtseleba da ase shemdeg tu ar gindat tkven ch'orebi ai es una gaitvalisinot rom sheileba am tkvenma tkvenma nabijebma rasats tkven gegmavt uakhloves მომავალში გამოიწვიოს დიდი ლაპარაკი, დიდი ჯორაობა ხალხში, ადამიანებში. Ესე იგი, საუბრობთ ჩვენ რაზე, რასაც ელოდებით უახლოესი დღეებიდან. Მოდი დაბა შევეკითხოთ ოშოძენ ტაროსაც. Რასაც თქვენ გეგმავთ ოშოძენ ტაროსგან. Rasa tkven gegmavt, oshodzen tarosgan ki ara, rasa tkven gegmavt uakhloesi dgheebidan ugatsravat. Aba vnakhot. Ese igi tavidan dabadeba, akhali periodi iqveba tkvens tskhovrebashi. Akhali periodi, akhali tsikli, tsipri 10-iani amodis. Akamde ragatsas ver khvtebodit da ekhla tkventvis gaxdeba bevri rami natheli. Rats ar gindodat akamde rom qopiliqo ragatsa ekhla titkos tkven dainakhat agekhilebat tvalebi ragats khvanairat dainakhat situatsias itsit da es kargia akamde tkven gedzinat titkos ragatsa isi zilburanshi iqavit da ekhla uke ჭეშმარიტებას dainakhavt da es zalyan dagekhmarebat gadzlierebashi nakhot aba კი ბატონო, აქ ჩანს გამოცდილება მიღებული ადამიანი. მართალია ეს გამოცდილება ნაიზამაც ტკბილი არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თქვენი სულიერი განვითარებისთვის ძალიან გამოგადგებათ. Ძალიან კარგია, მენტალურად განვითარდებით, სიბრძნე მოგემატებათ, ჭკუაგონება მოგემატებათ და თქვენი სული და სხეული გადარჩება. Nu, საერთოდ განსაცდელი, ყველა განსაცდელი ამისთვის არის მოვლენილი, რომ რაღაცას მიუხვდეთ, ხო? Რომ სულიერად განვიზარდოთ, გავიზარდოთ, რაღაცა განვიცადოთ, რომ შევიცნოთ, შევიმეცნოთ, საკუთარი თავი შევიცნოთ და ასე შემდეგ. Მოდით კიდევ ერთ კარტს ამოვიღებ, ნახოთ. Კი ბატონო, ტრანსფორმაცია. Მოხდება თქვენი ტრანსფორმაცია, ანუ თლიანად შეიცვლება თქვენი ცხოვრება რაღაცა ახლისკენ, რაღაცა კარგისკენ, რაღაცა იწყება თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა საინტერესო. Ვნახოთ აბა რა საინტერესო იქნება ეს, რა არის ამისანა საინტერესო, ვნახოთ შევხედოთ. თქვენ მიყევით, თქვენ უნდა მიყვეთ ცხოვრების დინებას, ნახეთ, სამყაროსო გურო ყარხართ. Შეგიძლიათ მიყვეთ ცხოვრების დინებას. Ასე ვთქვათ, აი ნდობა, გამოუცხადეთ ნდობა, მიყევით. Მიყევით, აი რა, იცით, გულის თქმას მიყევით.
გულისთ ხმას, იმიტომ რომ აქ ჩანს წყლის რაინდი, რომელიც ემოციებს მიყვება, ემოციებს, მაგრამ აი ეს ემოციური ადამიანის სამყაროს ძალიან უყვარს და თავისებურად ეწოდება კიდევაც ამ ადამიანს, ისე სჭირდება სამყაროს თანადგომა, მისი დახმარება, რომ აი რა ვიცი რა. Და აი ეს ასე ვთქვათ, ზურგის ქარი თქვენ გაგიყვანთ სამშვიდობოს და ნახოთ ამ სამშვიდობოს როგორ ხედავს თქვენთვის. Აქაც გამოჩნდა შესაძლებლობები კიდევ, აქაც ფრენა გამოჩნდა, აქაც დაფრინავს ადამიანი და აქაც ფრინველი გამოჩნდა. ნახეთ, ფრინველი, შესაძლებლობები. აქ არის ადამიანი, ჩანს ძლიერი პიროვნება, ძლიერი ადამიანი და სხვადასხვა ორიანი, ციფრი ორიანი. ეს ნიშნავს შეხვედრას, კონტაქტს, საუბარს. თქვენ შესაძლებლობებში ხართ დარწმუნებული, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც იქნება. Და აქ ჩანს კიდევაც, აქ ჩანს თქვენი უნარები, თქვენი შესაძლებლობები. თქვენ სავარაუდოდ მიაღწევთ თქვენს ჩანაფიქს მიაღწევთ აუცილებლად და ვნახოთ კიდევ ერთი არკანი. მინდა ვნახო, როგორ კმაყოფილი გამოყვალთ ამ სიტუაციიდან, რასაც ელოდებით უახლოესი დღეებიდან. კი ბატონო, უახლოესი დღეებიდან რასაც ელოდებით. აი ეს ამბავი მოკლედ 2000 წლის მერე გაგახსენდებათ, როგორ იცით, როგორც აი გაიცინებთ საკუთარ თავზე, რომ თქვენს ცხოვრებაში იყო აი ეს პერიოდი, როცა ძალიან გიჭირდათ ემოციურად, სულიერად და როცა ებრძოდით საკუთარ თავს და როგორ გადალახეთ ეს ყველაფერი და მასე გაგეცინება თქვენ დრო რო გაივლის და თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული საკუთარ თავზე, საკუთარ ვნებებზე, საკუთარ ემოციებზე და თქვენი გონებით, თქვენი მენტალური განვითარებით კმაყოფილი იქნებით, რომ თქვენ მშვიდობიანად გადალახეთ და გადალახავთ აი ამ განსაცდელს, რა განსაცდელიც აი ეხლა გაქვთ და იმყოფებით აი ამ განსაცდელში. რაც შეეხება უახლოეს დღეებს, უახლოესი დღეებიდან მოდის თქვენი კმაყოფილება და ჩანს კიდევაც აი აქედან. ნახეთ. აი ეს. თქვენი კმაყოფილება, თქვენი ბედნიერება. აი ესე და რამდენად გაგზე, ხო, ისიც არ დაგავიწყდეთ, რომ აი ეს მოშურნე ადამიანებიდან მოდის ძალიან ისეთი ჭორიკნობა, ზურგს უკან ლაპარაკი და ასე შემდეგ. ამაზე გაფრთხილებთ კარტი. და ვნახოთ აი ამ კმაყოფილებასთან დაკავშირებით მინდა ერთი შეკითხვა დავსვა, რამდენად ხანგრძლივი იქნება აი ეს კმაყოფილება თქვენი. აქედან დავტოვებ მარტო ამ ორაგანს. რამდენად ხანგრძლივი იქნება აი ეს ბედნიერება თქვენ ცხოვრებაში, ნახოთ, შევხედოთ. აქ ჩანს თქვენი, ასე ვთქვათ, პატივმოყვარეობა. მთავარი სისუსტე, რაც თქვენ გაგაჩნიათ, ეს არის პატივმოყვარეობა, როცა ადამიანს უჭირს თავისი ვნებების დაოკება და იცით როგორ არის, რომ აი როგორ თუ ასე, როგორ თუ ისე და აი გინდათ რომ რაღაცა გაიმარჯვოთ. აი ამ სიტუაციიდან გამარჯვებული გამოხვიდეთ, რომ გინდათ ისე იყოს, როგორც თქვენ გინდათ. გესმით? აი რაღაც ესეთი სიტუაცია ჩანს. სწორედ აი ეს არის განსაცდელზე, რომელზედაც ვსაუბრობ, რომ სამყარო როცა გვიგზავნის ჩვენ განსაცდელებს. რის გამო? იმიტომ რომ რაღაცას მიუხვდეთ, რომ სულიერად გავიზარდოთ, რომ ჩავაბაროთ აი ესე ვთქვათ სამყაროს მიერი გაკვეთილები და გამოცდები, რომ ვისწავლოთ შეცდომებზე. სამყარო პირდაპირ მიგვანიშნებს ჩვენ სისუსტეებზე, რომ აი ამ ხრივ, ამ მიმართულებით შენ ხარ სუსტი ადამიანო და იმუშავე აი ამ მიმართულებით, თორემ აი ეს დაგუპავს, აი ეს სისუსტე დაგუპავს, ეს სისუსტე არ გამოგადგება,
ai ყოველი განსაცდელი თუ დაუშვათ განმეორდებას განსაცდელები ხო ერთი და იგივე მიმართულებით შეიძლება უკვე მესამეჯერ მეოთხეჯერ უკვე საბედისწერო აღმოჩნდეს როცა ადამიანი ჯგუას ვერ სწავლობს მოკლედ ამ ეტაპზე უახლოვესი დღეები ჩანს აი ასეთი და დანარჩენი უკვე როგორ გაგრძელდება უკვე თქვენიცით როგორ გააგრძელებთ და როგორ შეინარჩუნებთ აი ამ კმაყოფილებას ამ ბედნიერებას დიდი მადლობა რომ მიყურეთ დიდი მადლობა რომ მისმინეთ მოიწონეთ ვიდეო და ლაიქეთ თითოეულ თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია პირველ რიგში თქვენთვის ჩემთვის როგორც სამოტივაციო ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343 ვიმეორებ 599577343 დამირეკეთ დამიმესიჯეთ დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით თქვენ დაუსვათ ტაროს შეკითხვას და მიიღებთ პასუხებს აი ასე იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული ინფორმაციით თქვენ მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა ბედნიერება კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ მომავალ შეხვედრამდე